Me ar minda rog vin mes maqurebels da manus qelas kondes gantsda ro es adamianebi vins arian devnilebi ragats is kondet ra shetsodebis to ase shemdek ra imito rom ეს ყველაზე არასწორი დამოკიდებულება რა, იმიტომ რომ ეს არის პოზიტიური დისკრიმინაცია, კატასტროფა. თავისთავად რა, იმიტომ რაღაცა დევნილი ხარ თუ რაღაცა დევნილი ვარ. ხო, ანუ რა მოხდა? თები რა მოხდა? რა გასაგებია რომ მე ჩემი რაღაც კუთხით უბედურება მაქვს, მაგრამ ამ უბედურება მე წაღანაც თქვირით ის დავიწყე, ალბათ მაგითვე აი მივდივარ მაგეთკენ, რომ რამდენადაც მე ამ განცდა მუსახლკარობის დამანგრია იმდენადვე მოხდა რაღაცნაირი ჩემი ნათლობა, ესე ვთქვათ, ამ სამყაროში და არ ვიცი და ძალა რეალობის აღქმის. ალბათ შენც ეს განცდა, მე აბსოლუტური განცდა მაქვს იმის, რომ დროებით ვარ აქ და აუცილებლად დაბრუნდები სახლში. და აუცილებლად რომ ყველა დაბრუნდები საფხაზეში, თქვენ პირველ რიგში რა საკურველია, რა თქმა უნდა, სათნომელობა იქნება მიხვედრის ფეჩ სართულზე. დარჩა დაასრულა და რადგან ზურა ჯიშკარიანი ვახ სენ. კი, ზურა სენებია, მგონია რომ ზურამ ერთი ნაბიჯი უკვე თავის მხრივ დევნილია. რომ გადადგა ის რომ მაისური ჩაიცვა და საკმაოდ სკანდალი მოყვა მაშინ თავარი ლიტერატურა და აქედან ძალიან დიდი მადლობა რომ მაგის საშუალებას მაძლევა იცეგან რაც თქვით რომ აქედან მინდა რაღაცა ისე ჩაიარა მაგამ ბავმა რომ მე ძალიან გვიან გავიგე და თითქოს რაღაცნაირი რეაგირება ვერ მოვახდინე რა და ზურას ჩემი პატივისცემა სოლიდარობაც და ასე შემდეგ რა უნდა რაღაცა კონკრეტულ სიტყვებში არჩება რა იმიტომ რომ მან რაც გაიარა როგორი წნეხიც გაიარა ეგ აბსოლუტურად იმიტომ რომ მე მახსოვს რაღაცა ძალიან ბევრი პოლიტიკოსიც მე გავიგე რომ ისე ამუნათებდა ზურას რა ამ რაღაცის გამო, იმიტომ რომ ამბობდა რომ ანუ ვიზე არისო ლაპარაკი ანუ რაღაც ნახატი იმას ქნა რა მე აჩვენა ხალხს რომ აი ამ ბავშვზე ლაპარაკობთ რა სიტყვაზე რომელმაც აი 9 წლის ასაკში აი ეს ომი დახატაო აი ამაზე ამოთო და ის არისო რომ აი მე სიტყვაზე ან რუსეთის მხარეს ვარ ან რაღაცა ტერიტორიულ მთლიანობას ვთმობ თუ აი ხო ხვდები ხანდახან კი არა ძირითადად ეგ არის რა რაღაცა კონკრეტული რაღაც ისინი გადის რა ჩვენს ქვეყანაში ხვდები აი პოლიტიკური მესიჯები და ამის ირგვლივ ადამიანები ერთიანდებიან და თითქოს სხვა მხარეს ვეღარ ხედავენ ადამიანს ვეღარ ხედავენ რა აი არის რაღაცა ერთი და არის მეორე რა და მორჩა თუ რაღაცა ამიტომ ჩვენ ამ დროს იკარგებიან ბიჭები და გოგოები სიყვარულს უთლით ზურასაც და სიყვარულს უთლით აფხაზეთს ზურას სოფომის მერს მე და სოფო მაგალითად არტარეას მეშობით ვაპირებთ რომ აფხაზურად თარგმნოთ თქვათ რამდენიმე თქვათ ფილმი იმისათვის რომ დავდოთ უბრალოდ ინტერნეტში და უბრალოდ ნახონ იმათ მაგ გაიცნონ რაღაც ჩვენი თანამედროვე რეჟისორები შეგვიყვარონ და ჩვენც აქედან გაუგზავნოთ. და აი მაგალითად მინდა რომ ეს ბლოკი დავამსრულო იგივე ზურა ჯიშკარიანის აი პატარა ამონარიდის მისი ინტერვიუდან რომელიც მარიამ ნატროშვილმა გააკეთა ისე კითხება რომ სოხუმი გახსოვს და დილა პასუხობს დილა ანუ ზურა ჯიშკარიანი რა სტრანია შეიძლება წინა ზაფხული არ მახსოვს მაგრამ სოხუმი მახსოვს რამე ფრაზა სიტყვის იმენ და უცებ იქ ვიჩდები ბოლო კადრები მახსოვს ნათლად გემით წამოვედით გემზე ვიყავით ცოცხლებით და მკვდრებით ერთად მკვდრებს თუ დააკვირდები მიხვდები რომ ყველას თავის ფერი აქვს აკვარელით იქ ჩვენთან ის ფერი გვამიიყო ისეთი ის ფერი რომ ალბათ ბევრი მხატვარი ჩალიჩობდა როგორ მე ეგ ფერი გამოიყვანა და ვერ გამოიყვანა ბავშვები გემბანზე აგვიყვანეს და იქ სხვა სანახაობა გადაიშალა გემს დელფინები მოყვებოდნენ პირველად ნახე მაშინ დელფინები და ლამაზი იყო შტორმი დაიწყო და ბათუმამდე ვერ ჩავედით გავჩერდით ფოთში პორტი ხალხი ცავსე იყო ზოგ საჭმელი მოხდა ზოგ სიგარეტი ზოგ სტანსაცმელი ამ ხალხში ნათესავი გავძე და სახში წაგვიყანა აქედან დაიწყო ჩემი სხვის სახლებში ცხოვრების ოდისეა მთელი ცხოვრება ხან ვის სახლში ვცხოვრობ ხან ვის სახლში ფოთი იყო პოსტაპოკალიფტური ქალაქი არაფერი არ ხდებოდა სრული სიჩუმე და სასოწარკვეთა ყავაზე დავდიოდით ერთ სოხუმელ კაპიტანთან სოხუმიდან გემი წამოვიდა გემი ფოთში გაფუჭდა და ვეღარსად მიდიოდა ამ თავის გაფუჭებულ გემში ცხოვრობდა კაპიტანი იყო უეკიპაჟო და გემით რომელიც ვერ ცურავს ხო და მგონია რომ ეს გემი რომ დაიქოქოს ამისათვის ყველას ძალისხმევა ჭირდება აი გემი და ეს გადაწითლებული სოხუმი მახსოვს როდესაც მოვდიოდით ჩვენ და ფოთი მახსოვს განსაკუთრებით ჩამრჩა გონებაში მეხსიერებაში უმარილო თეთრი პური რკინიგზის ლიანდაგზე როდესაც ვიცი მოკლედ ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს მე მგონი მოსაყვა